სოფელ სნოშივართ. კი ბატონო, დღეს ვიმყოფებით მეგობრებო სოფელ სნოში, სნო მოგეხსენებათ, ჩვენი უწმინდესის სოფელი არის. აგერ ახლა ზუსტად ვიმყოფებით უწმინდესის სახლში, სადაც გაიზარდა ჩვენი პატრიარქი. სამწუხაროდ ამ ეტაპზე დაკეტილია, მაგრამ შეგვიძლია დაათვალიეროთ. Ანუ ეს ძველი სახლია, რაც იყო. ეს არის ძველი, რესტავრაცია გაუკეთდა, მაგრამ ძველიც იგივენაირად ჭაჭის ქვით იყო აშენებული. როგორც ეს არის? ჭაჭის ქვა რატო ქვია? ჭაჭის ქვა. ჭაჭა ფიქალი, ფიქალი ქვია ისე. ხო, ფიქალი, მაგრამ აქ ადგილობრივები ჭაჭს ეძახიან ჭაჭის ქვას. ჭაჭი, ეს ციხე, ციხეც გვერდი. ესეც კი, სოფლის ცენტრი არის და ეს ციხეც როგორც ვიცი, მე-17 საუკუნის თარიღდება ეს ციხე. აჰა. ეს ვინმეს ეკუთვნოდა თუ სოფლისა თუ ცნობი არის ამის ისტორია, ზოგადად ისტორიულად არ არის ცნობილი. მისი აღშენებული არის, მაგრამ შიგრო შევდეთ ხო შეიძლება. მოძანთით. ისე კარგა შემონახული კი არის. კი, კი, არ არის ძალიან ძველი, მაგრამ ესეთი ისე. Ну, майнц ехла 18, 19, 20, 300 წლის კია და. კი, კი, კი. ზოგიერთ ქვეყანას საერთოდ რა იყო? ჭირდება, ჭირდება რეაბილიტაცია, ამასაც აი უკანო მხარე ცოტა ავარიული აქვს ამას, მაგრამ ხელი შეულება უნდა. იმედია მიაქცევენ ყურადღებას. კი, კი. ბატონო დავით. ახვალ ციხეზე? მაშინ მიდი. და ფრთხილად იყავი, გამიგე უჩემოთ. შორს არ გახვიდე, რამე იაღლიში არ გაიგურდეს, გაიგე? იქი არა. არა, აი უყურე ეს ესე წად ეს. სახლია. ა? ათეთ სახლია. სას უყურე შენ? აი იგი, ვაიცა წინ უღამირვი ხარ მეთქი, რაც გვინდი. აი მან ცოტა ფრთხილად ადით. ხაცუნა, მომისმენი რა, ფრთხილად იყავ. ფრთხილად. აჰა, ხوار მოგიხმაროთ. ადიება. არყური მასტრუა. არყურისტი ხარ? აჰა. ციხის ზედოში შემოვედით. ეს ზედოში. კი, აი ქვიგვიძლია ავიდეთ და. ეს უკვე დედა ციხია, ხო? ბატონო და. ზემოთ ასვლა უკვე აღარ არის რეკომენდაცია. უკან მომყევი. აი, ეს არის სნოს ციხე. ნო წალიერები. აგი მდინარე სნო ხედავ? დაფხელა? ეს არის სნოს წყალი, კი ბატონო. ისნევა? თერგს უერთება. ამას შესასვლელი საიდან ქონდა? შესასვლელი უკანა მხრიდან აქვს ამას. არა, შესასვლელი არ არის. არა, ფანჯრებია. ამას იყენებდნენ სათოფურებად. რა საყურებ? ო, რა სიმაღლეა. ტურისტები არ არიან? შესასვლელი საერთოდ. არც ქართველები, არც უცხოელები. ბატონო დავით, ეხლა გეტყვი. ერთ რამეს. ესეთ კოშკებს კარები არ ქონდა ადვილად შესასვლელი. ხის კიბის კარები იყო ხოლმე, არა, ხის კიბეს აყერებდნენ, რომ კარებს მისდომოდნენ. საშიშროების შემთხვევაში კიბეს იღებდნენ. დამალული იყო. და ბოლო ფორპოსტი იყო. თუ აქ შემოვიდოდა მტერი, უკვე შედიოდი ციხის სიმაგრეში. იქაც პატარა შემოსასვლელი ყველა ციხეს. კინოებში ეხლა იმ ციხეში ვერ შეხვარ თვითონ. არა, შიგნით შეხვარ შეიძლება. ცენტრალურში შეიძლება ქვებიცაც ვიგვა იქა. კი, ავარიული არის და. ხო და? ვერიდებით შიგნით შეხვას. ეს არის საპატრიარქოს ეზო, წინ ეკლესია რაც ჩანს. დაბლა, ხო? კი, კი. და წყალი სნოა, კი, სადაც ხმა. წყალი სნოა წყალი, კი. და ეკლესია. ხო, ეკლესიაც არის შემოსასვლელში, კი ბატონო და ულამაზესი ხედებია. პირვარწვერიცა ჩანს. კი, აქეთ წინა ხეობა ჩანს, პინვარწვერის ხედით, აქეთ კიდე ჭიუხები ჯუთის ხარეს. აჰა. მოკლედ, თუ მოხვალთ აქეთ ყაზბეგში მაიცა, ბატონო დავით, ჯერმე ჩავარ. მერე შენ ჩამაიცა და ჩასავარდნია და რა ძალაგადგია. მაიცა? მომიხელი. დის, ჩემოდი. აჰა, ჰა, ეს. კარგი, ხო, ვიცი რომ ძალიან მაგარი ხარ, მაგრამ აქეთ ხიდან ჩადი, მე ხიდან ჩამოდი. მოდი ესე, აქედან ჩამოდი. ეს რეზინის მაცვია, მეტ მაგის. კაცო, არ ვიცი რისა გასწვია ესე მიდი. მოდი აი მას. ეს. ესე ჩადი. ხო.
შენ ეგრე ჩადი. მოკლედ ეს არის ძალიან არატურისტული ადგილი, მაგრამ ამ ციხეს თუ ნახავთ. Ii, nandulat istoriuli sopeli eri, da? Ho, da, isi am omit, ra. Arătăm simbunim nahueli, ramdeni suna caldes. Ii, kaci shvili arare, ai chen garda, ese gada ihi, ai. Shignit rame izle, ba shemurcheni? Ra shemurcheni la ikos, kacu. Ne? Raini. Ho, ra, ishe. Ara, zarbazani, aram goni, zarbazans. Akamde shashamde. Seru? Amad gildis moedit. Ехла წავიდეთ და მოგზაურობა გავაძლევთ და სხვა ადგილები ვნახოთ. კათიშ. ო, აი სადღაც სტეფანწმინდამდე სანამ მივალთ. 1 კილომეტრში არის მარცხენა მხარეს გადასვლა. ეს ვილისთან რომ მოდიხარ, სპეციდან რომ მოდიხარ. სტეფანწმინდაში. სტეფანწმინდამდე დაახლოებით 1 კილომეტრში აგერ მარცხენა მხარეს გადასასვლელია. Ეს ბეურმა არის. იგი ბეურმა არის, რომელსაც მიყავართ ვეძის მინერალურ წყლებზე. ვეძა ქვია აქ ჩვენ. აივლიან, ჩაივლიან. ეს ხიდი აკავშირებს. თერგზე გადავედით. ბატონო. თერგი გავტკებნეთ უკვე პილოტს. ეცხრაჯერ გადავიდა გადმოდი. აი ეს რა სოფელია, ხელმარცხი. ეს არის სოფელი ფანშეტი. ფანშეტი არის, აქვს აი თავის ციხეც აქვს, შეგიძლია გადაიღო. ეშენი წინაპრები არიან აქეთ. არა, ჩემი წინაპრები ცოტა ზედა სოფლიდან არის. და სოფელია ისა? გაიბოტენი ქვია იმ სოფელს. მიტოვებულია? კი, კი, და გაიბოტენი დაცლილია და აქ სოფელში ცხოვრობენ არის. გაიბოტენი ვიღაცა გაიბოტა? ანუ იცი შენა გაბოტებაო. ხო იცი, კახეთში ცია ხოლმე გაბოტება არის. აი რომ დადგები, რომ გაჯიქდები რა. გაიბოტენი. ილია ჭავჭავაძეს რო შეხვდაო ის, რა ქვია? კი ბატონო, აი სოფელ გაიბოტნიდან იყო. ლევდღუნია გზაურის წერილებში ილია რო შეხვდა. ანუ ეს რა? თავი ჩვენადვე უნდა გვეყოდნოდესო. რო ეტყვის არა. აი იყო ჩემი წინაპარი. ხულევ ჯღუნა იყო იქ სინამდვილეში. უბრალოდ ილიამ დაახლოებით დაიმახსოვრა მიახლოებით სახელი და გვარი და. ხო. ლევდღუნია მაგის გვარი მოხსენიებო. სინამდვილეში ადამიანი იყო ჯღუნა ხულელიძე. ო არა რა არის ის ზოგს ძალიან შორეული წარსული გონია და იმი წინაპრებიც რო აქ არიან და ძალიან ახლო ხო კიდე რა მინდოდა მეთქვა ეხლა აქ დავდივართ და ბატონ დავით ძალიან ბევრი აი ეს რა არის აი ეს ესეც სალოცავი ნიში არის ფანშეტის ძველი ხატობა ძველი ნიში იყო მან და ეგ გვერდით თეთრი ხატი რო ჩანს და ეგ ახალა შენებული არის უკვე სალოცავი რამდენიმე წელია რაც აშენდა ეხლა მედივარ ჩვენ იმაზე წყალზე ხო მინერალური წყლების ბასეინი არის აქ პირდაპირ მიწიდან აჰა ბუნებრივად ამოდის გაზიანი წყალი მჟავე წყლებს რო ეძახიან ხო არტეზიული ჩასავით არის ხო ფეში მაგას ეძახით ვეძას ხო და ვეძა საკმაოდ კაი ადგილი არის ზაფხულში შეგიძლიათ მომზამდეთ აი მეც რაღაცა უბედო რომ ფანჯრები ავწიო თორე ყაბანაებს იმაში ზანგები მოდიან კაცო ეს გადაიღე ნახე აფრიკელები თო აი. მაგაზბეძე ეგეც უდაბნოსავით ქვიშამ გაუარა თქო. ძალიან ბევრი ინდუელი და ეგეთი ხალხი დადის, მოშაო ხალხი და. ძალიან შეფშია. საიდან მოგვაგდეს? და რომ ტურისტული იმისთვის кайია რა. ისე ახაც უნდა იყოს ესეთი кай გზა იქამდე მისასვლელი. სხვათა შორის ახლა ახალი პროექტი არის მაგისტრალი კეთდება თბილისიდან დამაკავშირებელი. ხო. აი ზუსტად ამ მონაკვეთზე გამოივლის ეს ახალი მაგისტრალი. წყალს არ შეეხონ თორე. თერგის აქეთან აპირზე გამოვა როგორც ინფორმაცია ვუ. რომ მივალთ დედარებით განიტვირთება ეს დასახლებული პუნქტები და ტრაილერებით და პატარა მანქანებით ჩაევლია პირდაპირ ვინც ო მაგისტრალზე პირდაპირ. ანუ ამ წყლისკენ რომ მივდივართ არის ეს ხრეშიან გზა, მაგრამ ჩაოლებრი სედანითაც ფრონტიანი გზა არის, მაგრამ ეხა ეს ცუდი სასიარულო და რაღაცა არ არის, რომ გაუჭირდეს რაღაცას. აი ორიენტირად რო აიღოთ ეს რაღაცა. აქეთ კარიერი არის ორიენტირად, აი ძველი შენობა არის იქ და ხერგას ერთი შეგიძლიათ მაგაზე დაიმახსოვროთ. მარტო იმისაგან. ტრასა იქით ხარეს გადის და ჩვენ შემოვით აქეთ და ხელმარცხენა. ეს მარცხენა სანაპირო კი ბატონო. ხო, თერგის მარცხენა სანაპიროს. რეგისტრის საინტერესო ლოკაცია არის ახლა.
Sahli borbleze, modian halki ak. Centralul gzida rugat, mogu khovit da khovit 10 tsuti ginda da zan zan nela ro mokhvidet, ar ari shori. Da sakmaot kai zainteresova. O ara imtis. Era shen toali micholi gak da. Aha, movedit. Jivil khivilis mis khalkhisa da. Ama zeizakhian sasauli tsqali o moi tabaks. Ჩამოვიდი ჩვენ. დასალევად არ არის, ხო მოწყობილი ეს? დასალევად აი ამეებიდან გადმოდიოდა და ეხა ცოტა დაკლებული აქვს წყალს და ვეღარ უხეჩავს ფანს. აჰა. ნახოთ აბა რა წყალი ეს. Ali are gaziani, da. Da, gemoze. A, ali patarisa. Tali. Mi-si gemo. Naberla, uite, unde? Ce a gazilor da? Naberla, mi-a gemo amua. Ce a gazilor da? Naberla, uite, amua. Bala nabeglau gegonevat odna gazgasuli ra tsqali ari okrosi ra magari tsqali ezali da qolaze mtavar is aris magari dasalevi tsqali a esi aobs ai mubedurobidan gadmobs milit midis da tsamoba ekhla ikmemitit sachadis tsavidit batono davida Acum ești armoit, gândi, tu ești imagari, adgili, care mă dă sabana. Ibana, eu rodesmei, mașini, mineralul, ca și. Ara. Am azi, da, chiar o magari, s-a încurcat rusari, da. Ai nu rocea vide, ca un cur de vin. Ara, tu, svirața, saxele, bia, raga, țațu, hepso? Cea vide. O, tu bine ce-a hoa? Ce, da? Bine, te rog, azi, bine, ibana, eu, mașini. Anu, ai chi dar modis mili, s-a dat să-ți trotmeti. O simetrie da pe da pe chadis imașii da cu. Cai, modi aba ehla, patonul da. Modi amas mox imașii da. Chakti da nachero goi stabilitele bebi gekno. Am tu mochot. Auzi ce muer, trei scali mai ins. Scali mai ins gas injet. Tu ari bana, tim toro zan magari adgire da uțnauri, da. Auzi romelis sau si arin mineralul, cât cartul este pe niara copii, magazul e ca să-mi carcana dat gaz, alba cele milionere gahte, sra, ocru sau vițcali, cea de se sedă, mere cea de terci, pe icargi. Piciu, aceasta e, o ghitcari, cea stria de ei. Rogoria. Ciao, pinte, aba. Ciao, pinte. Tavit. O. Patoni Davidi curvaze damqavda da. Rogoria. A mineralul qalshi banov. A tu eseti ragatsa iknemoda ver tsarmomidgina ra. Tsivia tsqali. Ași strapat, gatsure, moțure. Gatăbe. O, gam din are scale, da. Tu coni iar gatsuhe, zedmete, ucep gaic in nebitra. Param, ai scali sponzero. Argamici, scaci, cam atare. Argamici, te se. Acum gatsuhe, uite, ti gaic in nebitra, da. O, o. Camoțuri, aba, bicio. Ai, midi. E ze țabanul rugos. E să nache. E să nache. Uți coele biari, am pe urmi. Tavi, coele la gisis, enis hmaismis, englisuliți, germanuliți, franguliți.
ესენი ქართველები არ არიან რა. უმეტესობა უცხოელები არიან. Წამოდი. გამოწურე. აჰა. ესეც ბუნებრივი აუზი. მეორე ყოფილხართ ად გაგილიოთ გამოგილია და რა ვიცი უმეტესობა მარიც არც მე არ ვიცოდი რა ვიცი ესეთი რაღაცები ვნახეთ რომ მოდი მოდი ბედნიერია ბატონი დავითი მოდი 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 შეგცივდა ამოდი ამოდი ხელი მოუ ამოდი კაცო მოცული მოცული ხელი მოუ ხელი მოუ ამოდი. მოგეწონა? ა? ცივა. არა. აი, გაგამშავებ ახლა და მოკლედ ეს ადგილიც გაჩვენეთ, როგორი რაღაც არის. ავიდეთ ახლა აქვე არის სტეფანწმინდის ზემოთ ელიას, რომელი ეკლესიაა? ელიას ელია წინასწარმეტყველის სახელობის ეკლესია, საიდანაც ჩანს მთელი აეს ხეობა რა. დარიალის ხეობიდან დაწყებული გუდაურის მხარეს ხეობა. ყველაფერი ჩანს. და იქიდან მყინვარიცაც ჩანს, წინორწელის და ეს ეკლესიაცაც ჩანს, ძალიან პოპულარულია. გერგეთის სამი. მოკლედ ავიდეთ და იქიდან მაგასაც განა. კიდევ ერთ მაგარ ადგილზე მოვედით. ეს არის ისევ ყაზბეგში, შეხედეთ რა მაგარი მთა არის. გულისავით არის ეს. ო. სასწაული ფერები აქვს. და ეხლა რატომ მოვეთაქ? აი, იგი ჩვენ პირდაპირ. გერგეთის ტაძარია, მე არის მყინვარი. და რატომ მოვედი გერგეთზე ვიყავით და გერგეთი აღარ გადავიღეთ, იმიტომ რომ გერგეთზე არიან ძალიან ბევრი და სიუჟეტები და ასე შემდეგ. ეს არის ბინოკლით რომ გავიხედეთ იმდენი იყვნენ. ო. წმინდა ელია წინასწარმეტყველის სახელობის ეკლესია 2003 წელს აშენდა. წინასწარმეტყველი, ანუ წინასწარმეტყველი იყო? ამიგე. აჰა. აქ ბერები ცხოვრობენ, ასე რომ ხოთა ისე მოვიცეთ ბატონო დავით. ხუდი მოვიხადოთ. და პიჯვალი გადავიწყო. ქომოთ ბერები ცხოვრობენ, ეხლა აქ რატო მოვედით რა? მოდი. ერთი კითხვა მაქვს. ანუ მოდელი, ანუ ხუდი ხომ და მოიხადო. და მოდელი, არა, მოდელი შეულე რომ ხუდი არ მოიხადოს. იმიტომ რომ ეკლესიის მსახურები არიან, ამიგე? აა, კაი. ხო და აქ იმიტომ მოვედით, რომ ეხლა მთელი ეს ხეობა აი გუდაური არის იქით. იქით კიდე რუსეთის საზღვარია რა, დარიალი. აქ ერთი ადგილია, რომელიც ორივეს აი წარმოიდგინეთ, ჯერ მივიდეთ იმ ადგილზე. არამაზია, ჰა? არამაზია ძალიან. ყინვარი მწველი. ო, აი რუბენი წამო შევიდი. აი ამ ადგილზე ნახე რა კარიუბი. ო, ოქრო, სიუშეთში. აი ხლა იქით ნახეთ. იქით არის რამის გუდაურამდე ჩანს. მერე ედაპირა ჩანს გერგეთი და მყინვარწვერი და აი აქეთ დარიელის ხეობა ჩანს ეს. ანუ თუ აქ მოხვართ ესეც ეკლესია სტეფანწმინდაში. დასაკვირველია გერგეთზე უნდა ახვიდეთ, მაგრამ გერგეთის საწინააღმდეგოთ არის წმინდა ელია წინასამ, ანუ იკითხეთ რა. იუსტიციის სახლია დაბლა ქალაქში და იქიდან არის ამოსასვლელი. ერთი კითხვა, ესეც ეკლესია ხო? ეგეც ეკლესია ხო? აქ ბერები ცხოვრობენ, ქვემო ძაღლებსაც აშენებენ რა. აშენებენ? ხო, ძაღლების საშენ. ამრავლებენ. ხო, ამრავლებენ, ძაღლების მოშენება ქვია რა. ხო და? რა ლამაზი მთა. ქვემოთ ნაძვნარია, შეგიძლიათ, რა ვიცი, კემპინგი. წვადი შეწოთ ალბათ, ცოტა დაბლა, იმიტომ რომ ღრეობასა და იმასაც და ხელით არის დარბული რა. არის ულამაზესი ხედი გერგეთზე. ესეთი ხედი ამ რაიონში არ არის ხა, თუ აი მთაზე არ ახვალთ უფრო ზემოთ რა. აქ მანქანით მოხვალ ძალიან ადვილად. ასე რომ გირჩევთ, თუ აქ მოხვდებით ამ მონასტერში, ამოხვიდეთ ამ მონასტერში, აი შევიდეთ მე და ბატონი დავითი, ბატონო დავით. რა მოგივიდა ხეთ? რაღაცა შემეჯო.
Ehla? Aha. Adevărat. Ai eclesia și gândan are mohatului, ahali gagetebuli, rada? Și gând și ahedero guri eclesia. Patonul da, da, mă tot ce s-a terminat. Bine. Era mai rece, ce e? Aici. Am o galt. Zemot, sagat, cochiu, vitru, eti, samo tu scheni mai incikene, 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 mai